Pojedi. U, rasice, jo. Da, gjerim u hruc. Tako, okej. Okay. Erti, ori, psa. Eha sargevi moj rige. Sarke. Aha. Eh. Aha. Da. Zina, so. Simțim e bigaf sos. Da, trebuie unde ceartă marți. Bă, ce-am băut cu e marți, bă, ce-am ceartă. Tchilat e gau e gasul de sus, mi-ar mă diode. Როდესაც გავდივართ მეორე ხარისხოვანი გზიდან მთავარ გზაზე, აუცილებლად უნდა ვიყოთ ყურადღებით, იმიტომ რომ მარჯვენა მხარეს არეალი გვაქვს შეზღუდული და არ ჩანს გვერდიდან მომავალი ადამიანი, ან სკროლი, ან ველოსიპედი, ან სკუტერი და ასე შემდეგ. ამიტომ სანამ გავართ აუცილებლად გასასვლელთან უნდა ვიყოთ მაქსიმალურად ყურადღებით და ფრთხილად, რომ უცებ არ გადმოირბინოს ან ბავშვმა, ან უცებ სკროლით არ გადმოირბინოს ადამიანმა, ან სკუტერით, ან არა აქვს მშობა ველოსიპედი. Skateboardit. Amitom, რა თქმა უნდა, უნდა ვიყოთ მაქსიმალურად ყურადღებით. Ჯერ გავხედოთ აქეთ ხარეს არეალში და გვერდზე შულშას, რომ დავრწმუნდეთ ნენელა გასვლის შემთხვევაში, რომ საფრთხეს არ შეუქმნით სხვას. Ეს აუცილებელია და უნდა იცოდეთ. Რა თქმა უნდა, ასევე უნდა გავაკონტროლოთ მარცხენა მხარეს, რომ გვერდიდან წარმოდიოდეს ადამიანი. Ამ შემთხვევაში მარცხენა მხარეს ხილვადობა უფრო დიდია და უფრო ადვილად გააკონტროლებ, ამიტომ უფრო დიდი ყურადღება უნდა, რა თქმა უნდა, მარჯვენა მხარეს. Velosipedit anamit. Mșidoba, chartă țimțima, gada iție tinga hede. Mă bucuie, mă de primul level și dar ce achit. Aha, ca asta o repede a prețavit. Ca să o zo și si ar uze la githare. Anu zolev și uași un dat arăho. Și anele, ta a zolt an skip, ta n-ar smarge un hare, dar e ciru ar ta n-ar smarge un aha. Ta zdec hazio, dar gemal le bauri sa mi-ți amim de ghide, dar mere gaciri. Ჩუქნიშნებ ზერა გახსოვს. როდესაც მაგალითად მიდიხარ არის მწვანე. Არა, ჯერ დაიგიდე, აი ესეც ჩვენია, ნახე წინ. რა აქეთ თავს დახრიოდნო და ესეც ჩვენია. მწვანე რო დაიწყებს სიმციმს იმ ჩუქნიშანზე უნდა გახვიდე? აჰა, ვითელზე? დავით. ეხა ჩართე სიმცი, აჰა, წინ წადი, მარჯვნივ ჩართე სიმციმა და გადმოდი მარჯვენა ძოლში სარკეში ჩახედე. აჰა. ისე ბზოლებ შუა მოაქცია მანქანა. Da, gata, și simțim. Ezek, rodesa, gata, ihan, magai, tot musa, hoi, da, ho, ezha, și e nelegal, a tarot, ehha, i se va uși, mă curți, ca alțele. Tot am făcut casmia, mă, ehha. Restan roca brunde bian gati harzi da sva zolshi marto sarki arshvelis kho magas uichveli aha charte tsimtsima marjve pustav shabare shianele maksimalurat mouxia ka aha au shumi khushta gaze mi amades ba erdaki shavi amadram tavi unda gagekhed dai benia da inervuri კი ბატონო, ეგრეა, იმიტომ რომ რას თქვენ იცი მარტო სარკით რო გადიხარ წესთან, ეგ არ არის საკმარის თავი უნდა შეატრიალო და გახედო შუშებს უკან, ეხა პირდაპირ წავიდეთ და დაჟე მაღაზიის თუ თავი არ შეატრიალე, მარტო სარკით რო გახედო ქულებს გაკლებენ. ასე რომ მთელი ყურადღებით უნდა იყო. ეხა ცოტა მარჯვენა მხარე დაიჭირემოდი. აჰა, ეხა ფსო გააგრძელე, ძალიან სკიპზე არ მივახლოდე მარჯვენა მხარეს, რომ ვინმე თუ გამოვიდა, გავატაროთ.
შესახვევამდე 15-20 მეტრით ადრე სიმციმა. აი ხა ჩარტე. ერთ ნახევარი საათად ადრე არ ჩარტო ხოლმე ხო სიმციმა. აი ხა მოემარცხებ და ისევ შენ ზოლში დარჩი. აჰა, ცოტა გასმიამატე ახავთ. აი ეს. Arara, primul loc. Ho, ce ho, ha, marginea am făcut, n-am avut. Am întâmplat, dar uite, primul marginea, și era marginea, n-am avut sulica, au ieșit dar ce văd, ia nu. Razoli, ha, ce mă dihan? E ha, marginea, nu am avut, iara. Tore, mi se marginea, nu am avut sulica, au ieșit dar ce văd. Și în izoli, dar o adiha, unda dar ce văd, uite, și în zoli, și era tore, iki zoli, și gata, cu idee greve, am gaze cu oz dacă cleven. Ce-ta marginea mai ire? Ახეი მანქანას და ჩვენ შორის დატოვა ისეთი დისტანცია, რომ კარებს რო გამოაღებენ თავისუფლად გაედიოს. მე მაგაზეც მინუს უსუბუქი შეესაბამება რომ იცოდე. კარების გასაღები ადგილი ყოველთვის უნდა დატოვა. წრესთან მოსატრიალებას განახები. წრესთან ეხა ვერ მოხვდებით. აქ არ არის არსად. და პრინციპში ბაგებში შეიძლება. მოხვდებით. Ceița de ihvarul tanabrat, ho? Am zis că da, s-o da, ciro, e gasculle, bizdam plevia, zis că da, ciro, gasa, se gasculle, bizdam plevia, ca ce e bizdam ceița de nenele, da, ciro. E na, ține ma cam da, ico pare bizanteva, da, ico șent, ce nele varu, șent, deci bolus și arceata, uhur zbeh. Iar tu întrebi în distanția, da, ciro, mi-u ahlodi? Da, sa vor el da, li. Avedit, ha, e scaida zura, e pot scaida ce leva gaida zura, e plus erte biuge. E se raik ne vota, ha, plus cu la biuge, ma te vota, carga druda ca asta, carga druda ca te manevrips. Hoarcea aici trebuie, din mere gamu staze. Upromet carg struga ca te vti. Da, metu moe zona, opet, ca e tvari. A tu ar moe zona, e bagața. Și tu mere, rabat și stăm, ca patir. Da, ușvat. Da, și gata de iodi rescadra cu etrat, cartul a drept cu at. Are maxim să ai zis, hai tot aici, mai ai ce nu gata, sau nu când te-a apucat și vii, am intrat. Dar eu vă zic. Ahar un agheșino de aici. Și e ța de rut, ați apucat, iar ești de ce mi-a pierdut pe de oart. Maximavat, mă ieși, dar maximavat, imi se candidu, are nervul, ha? Da, za bulilo, hardaro, nervilo, da, și și spactorilo, cu probleme 600 la zda ușor. Nervilo, asta e scăpa, am uisut că ceai sunt, că am uisut că ceai sunt, că ne-am nevoit. Da, ghiblis. Și ea ne lece, ar trebui să-mi simt simba, cu el de oare. Hai, hai, să-i ce-i zol și dar ce-i dacă ag zele exact, și eu o simt simba, și ea ne-i. Ei, ha, vin, mi-am odis și în sarcă și. Ahlos tu șors. Șors. Anu. Bucui ahlos. Hai că nu mă ghidha. Eha, ce ar te simți mai mare scriu? Ca atare e cum am canada, mă uim să te arăga, ce rog, birta prin sfârșitul lui Bistus Casmia, mă te perichit. Ai, si. Da, eha, da, aici te mai. Mare scriu, nagada ghibanu. Cada din mare scriu, nagada și eha. Ai, si. Aha. O, te ar nu mi-a scris, am ieșit, iar nu ga ce rog, da, și iar nu ga da, uite, da. Ara, am sfârșitul lui Bistus, birta prin. Ai ha unde ceau cu eu, ciuc nici anta n-ar scrie. Și anele, și anele. Ai, ac, mă ufă e m-ar scrie. Și anii vezi, și dar ce m-ar scrie am care și. Ai, se ro, ac, e zuli, ar gata cu etă uțep. Și ero, ac, e gata cu etă, ai ha, pe iurile de zoi, și am văzut lime ure și atoale, ugă cu la dacă le bulege că neboda. Și să fac și. Dar tu ești izolia, nu știu, văd că ai zelă, ți-a scris zol și magram tu. Cu etau zolul, și se rog, arțim țima, ca da, scoas, când s-ar putea, că e cu lebi, ca de mama, era tu sau ario situația, spune că obșe ce ne-am gamut stas. Am uit-o, da, ura de rebit unda e vor, da. Mars nu mai e vezol și eu, dar ce? Ise o stec asta în ahlos, mi-i da mereu ca acele.
ნახეთ იმ ბასლაინებია ხო იქით მანქანები სადაც დადიან პირველ ზოლში ანუ ეგრევე უნდა გადავიდეთ პირველ ზოლში და მერე მოუხვიო მარცხნივ რომ ბასლაინები არ გადავიდეთ წვანე ხო წვანე რო ინთება პირდაპირ გავაგზავნოთ წინ ბასლაინები ხო არის მალე არ უნდა დაიწყო მოხვევა რომ ბასლაინები გადაგვეთო მიხვდი ანუ ბოლომდე გავდივართ პირდაპირ და ბოლოსკენ მოხვევთ მარცხნივ წვედი ბასლაინით გავიდეთ რუსთავში იყავი რუსთავში იყო ბასლაინები რა აფექტის დომარეობაში იყავი ეგეთში რო არ გახსოვს. ამიტომ არ მიხსნა ვარ ბასლაინი. აი ნახე როგორ უნდა მიხვდეს შუბნიშანთან მომზადება რო დაიწყო. გვერდზე ხო არის ფეხით მოსიარულეების ზვანე და იწყებს სიმთის, აი ინთება წითელი, რამოდენიმე წამში ინთება ჩვენთან ზვანე. მოემზადე ხა. და ვეძით. ჯერ პირდაპირ გააგზელე გზა. ბასლაინი არ გადაკვეთო. აი ეს. აი სიჩქარეებსაც დააკვირდი ხო, სადაც წერია 40, იქვე გამოსთაზე რა თქმა უნდა იარე 40 ხო? ერთითაც არ გადააჭარბო. ისე კანონში კი წერია 14 შეგიძლია გადააჭარბო, მაგრამ გამოსთაზე არა. შენ მანქანაზე მე რო დაждები კი. ზებრა ხაზებსაც აუცილებლად დააკვირდი ხო? ზოგი არის ისეთი მომზოვიგია, ბევრი ახთა ხშირი მომენტი არის ხოლმე ისე რომ გადმოდიან და არ გასწიან გავლას. ისე რომ თან იმათ წითელი აქვთ. ეხა მომდევნო შუქნიშანს რო გავწდებით, ჩართ ეხელმარჯვნ ციმციმა და შევუხვიოთ ყიფშიძეზე, ცოტა მარცხნივ აიღე. ჩახედე სარკეს აუცილებლად. აი ეს. შიანელე ეხა. აი ქონა შევუხვიოთ ჩვენ მარჯვ. Ну, ყოველთვის რა შეეცადა იცი კიდე რუსთავშიც რო გახო, ისე რუსთავში გადიხარ? შეიძლება არ არის გამორიცხული. და აი ერთითვის რო არ არის მაგიტო, შეიძლება შემდეგითვის გაიხსნას. კი, შეიძლება გაიხსნას, არა გამორიცხული. ანუ თავდება მერე იხსნება შემდეგითვის. კი, ამთვის ბოლოს, ამთვის დასაწყისში ხოლმე. ჩვენ ახლა პირდაპირ წავიდეთ ხელმარცხნივარი საპირისპირო მხარე და ვერ გავალთ. მენდი ისევ გასმიამადე ცოტა, უკანაც მანქანები მოყვებიან და არ შეუფრათ დაკვლება. ეხა მარჯვნ ჩარტე ციმციმა. ისევ ჩადიქვევით, ცოტა გასმიამადე ისევ. და 20-მდე ავწიოთ სიჩქარე. დასახლებულ ადგილას 20-ზე მეტი არ გინდა, ხო? აქ ეხა ისევ მარცხნივ ჩარტე ციმციმა. ხა პირდაპირ გააგზელე გზა. Ну, სადაც მიდიხარ შენ ზოლში, მაგალითად ორმხრივი მოძრაობა, სადაც არის, მაინც ყურადღება არ მოადუნო, ხო? იმიტომ რომ საპირისპირო შეიძლება მაინც ვინმე დაგხვდეს. ეგ არაა გამორიცხული. და კუთხეებში შესვლის დროს ცოტა ტანით გადაიწია ხოლმე წინა ისე შეხედე ხოლმე შუშას, რომ ვინმე არ იყოს მაინც რომ გააკონტროლო რა. ძალიან მაღალი სიჩქარეებით შესაძლებლობებში არ შევარდე არასოდეს. აი ხო მარცხი უნდა ჩარტა ჩარტე ციმციმა მარცხი გავუხვიოთ. გავუხვიოთებ. აჰა, ეხა გაასწორეს საჭე და ცოტა გასმიამადებ ეხი. აა ეს. ისევ დასახლებულია. ძალიან არაცილო ცოტა მარცხი მოიღე პირიქით. აა ეს. ეს ახა. მიდი მიდი ნუ ეშინია. ეს სამხრივია კი. ეს ადრე იყო ორმხრივი, ეხა გადააკეთეს სამხრივი. ეხა რა, кайხანია უკვე, მაგრამ ადრე სულ ორმხრივი იყო, ხოლმე ცოტა მარჯვნივ აიღე. ეხა მარცხნივ აიღე. მარცხნივ მარცხნივ კიდე. აა ეს. ეხა ცოტა გასმიამადე კიდე. ჩვენ მივდივართ პირდაპირ, ოღონდ ცოტა მარჯვენა მხარე დაიჭირე, იქიდან უკვე შედიან მარცხნივ. ეხა პირდაპირ. ეხა პირდაპირ ზად, კი. ჩოლობა ჩუგნიშანთან მიდი და გაჩერდი. აი, გააჩერეს დექხასთან. აი ესეთ მომენტში შენ შეიძლება მწვანე ქონდეს საქმე, მაგრამ ზებრაზე უცებ ვიღაც გადადიოდეს. არ არის ეგაც გამორიცხული, ამიტომ შეანელებ მაქსიმალურად დაუთმობ გზას და მერე გახვალ ხო? ეხა მარჯვენა ჩარტა. მაინც ჩარტე რომ არ მოგედავონ არაფერზე, იმიტომ რომ რა იცი რა ხდება რა. ეხა პირდაპირ წადი ისევ.
ისეთ პარკირებებთან იყავი ყურადღებით, ძალიან ახლოს ვარ ჩაივი, იმიტომ რომ ნახე ერთი მანქანა ჩანს, მეორე არ ჩანს, მესამე მეოთხე ჩანს, მეხუთე მეექვსე არ ჩანს, შეიძლება მეხუთე მეექვსე გამოდიოდეს. იმიტომ დისტანცია ყოველთვის დაიცავი. ისევ ცოტათი მარჯვენა მხარე დაიკავე. კიდე როზულში ჩავეტიოთ. აი ესე განაგზა ახლა გზა. მეტი ნუ გეშინია, არ გადმოსულა ჯერ. ელოდებიან წითელს. ახლა მარჯვენა მხარე დაიკავე ისევ და ისევ გაუყევი პირდაპირ. ახლა ამ შემთხვევაში ჩართეთ სიმციმე მარცხენ, ოდნავ ზებრო, სადაც ვაკილი ხაზი გადაკვეთა გიწევს, იმიტომ რომ ვაყენია მანქანა, ხო? აი ახლა ისევ მარჯვენა მხარეში გადავთ. აი დაიწყო სიმციმა. სიმციმე უფრო სწორედ ჩიანელე გააჩენე. აი, აქაც ჩვენია ეს ჩუქნიშანი. სასვეთან ფრილად იყავი, შეიძლება გადმოგიჭრან გზა, ამიტომ ძალიან დიდი სიჩქარე არ აკრიფო. აჰა, ახლა უშვი ისე მოხუც გაგორდი ჩვეულებრივად. ეს სული გეჭიროს და პირდაპირ გაუყევი ამ ზოს, ახლა შავი მაცლებს და დათიხარ და იმიტომ აქ ეგეთი ხმა. აი, იმპერიოს გაყევინა ცისფერს. ისევ ეხა შუქნიშანს რო გავსდებით, შეხვდება მოსატრიალებელი და მოუტრიალდეთ უკან. მოდ სწორად გავაკეთოთ ეს ყველაფერი, ხო? რო ქულები არ დაგაკლდეს, ცოტა მარცხნივ აიღეზელში რო ჩავედიოთ, ეხა შეანელე მაქსიმალურად და აი ფნა მოუხიო. აჰა. შეანელე ხა მაქსიმალურად შეატრიალე თავი აქ და გახედე რო არავინ არ მოდიოდეს, წინაც გააკონტროლე. აჰა. ისევ შენ ზოლში დარჩი, არ გადაკვეთო გზა. ეხა ჩართეთ სიმციმე მარჯვრივ, ცოტა გასმიამატე და გადმოდინენელა. აუ, ნუ გეშინია. არა, მიდი. აუ, შავში გადონოს. აი ეს. ნუ გეშინია. უწეს გავსდები და ისე გადავალთ. აი ეს. ისევ მარცხენა ზოლს გაყევი. აი ხა კიდე ცოტა მარცხნივ იქნება გადასასვლელი ზოლი, აი ეს ზოლი. ნახე, გადადგმულ ზოლში ჩართეთ სიმციმა მარცხნივ და აი ხარი მოსატრიალებელი. აქაც ისეთ ატრიალდი, წინაც რო განსაზღვრა ხდება და გვერდზეც რო არ მოდიოდეს არავინ. ცოტა მარჯვნივ იყე. აჰა, ზოტა გასმიმოთე. და გაიქენი თავი რო შეატრიალე, ხალხი განსაზღვრა ხდება. შუა ზოლი დაიკავე, აი მის არს გაყევი, საფმეთი. ეხა ცოტა გასმიამოთე ისევ. და ეხა უკვე ზოლებს შუაში დაიკავე დისტანცია. არ ჩანს ხოლმე. მაგალითად ძალიან ახლოს არის არა ხო მარცხი. უი, ციკუ მაგად დაგვირბინდა. ან გაუჭყლიდეთ. მენა გამიკაზე ციყვი იყო. ცოტა მარჯვენა აიღე. დაიწყე შენელება.
და ისეთ მოსახლეობებში არ გადაიწყო განქანის გასტრება, საიდანაც წინა მომავალი მხარე არ ჩანს, ხო, ან გზა არ ჩანდეს, მაგალითად აღმართის ველობის დროს. გამოსცადა საერთოდ არ დავიწყებ გასტრებას. შეიძლება გამოგონ მდგომარეობაში დაგჭირდეს, დავედით. ხო, ეხლა ძალიან დიდი ხანი თუ ჩანს ვიღაც წინ უყენია მანქანა უკვე ხო შეიძლება გაასწრო. მითუმეტეს. Laborasul da, șen tu imas tan ertat idechi, zaan didi khan. Le ikrep imas 1 saati qavs gacherebuli. Khanda kansasuli da qolas davelodobi metkhana, is tan tasit kamera. Ho, makas vidzaqis zustad. Ise una gaasto, ro gverdi ჩართე ციმციმა მარჯვნივ, ჩახედე გვერდზე სარკეს, ვარ მოდიოდეს სკუტერი ან ველოსიპედი ან ავტობუსი შიანელე. მოუკვიე წინ გასაზრო სკუტერი მოდის ნახე გაატარე. მოუკვიე და შედი ხა. შორსარია. ვერ მივდივარ თავისუფლად. ეხა აქაც ჩართე მარცხნივ, მაგრამ მარჯვნა დარწმუნდი რომ თავისუფალია ნახე, ვარავინ არ ამოფრინდეს. აი ხა მოუკვიე. ეხა გასწორე და ძეგთან მიდი ისევ ახლოს. Gacireha. Aha, ukhurs gechiros bolomde fexi, jer chaagde parkingchi. Mere amotsie. Ekha jer dravi gatishe fexi gechiros. A ekha aushi fexi, to bolos moixeni qveti. Tadam.